მსოფლიოს წამყვანი კვლევითი ორგანიზაციის გარტნერის ცნობით, ყოველ 53 ჯამში მსოფლიოში ერთი ლეპტოპი იკარგება. ამგვარი ინციდენტების აბსოლუტური უმრავლესობა კი მოგზაურობისას ხდება. შვებულებაში ან სამსახურებრივ მივლენებაში წასული ადამიანები კრიტიკული საფრთხის წინაშე არიან. კიბერჰიგიენის ამ ეპიზოდში მოცემული რჩევები დაგეხმარებათ მოგზაურობის დროს შეამციროთ თქვენი რისკები. ერთი სიტყვით, წარმოგიდგენთ კიბერჰიგიენას მოგზაურობის დროს. მაშასე 18 რჩევა უსაფრთხო მოგზაურობისთვის. ვიდრე გაემგზავრებოდეთ, აუცილებლად გააკეთეთ სარეზერვო ასლები. თქვენს კომპიუტერში დატოვეთ მხოლოდ ის ინფორმაცია, რაც აუცილებლად დაგჭირდება საზღვარგარეთ ყოფნისას. ხოლო ყველაფერი დანარჩენი დააკოპირეთ სხვაგან და წაშალეთ თქვენი ლეპტოპიდან. გამოიყენეთ სპეციალური პროგრამა წაშლილი მონაცემების გასამადგურებლად, რადგან თუ თქვენი ლეპტოპი სხვას ჩაუვარდა ხელში, ვერ შეძლო წაშლილი ფაილების აღდგენა. აუცილებლად განაახლეთ თქვენი კომპიუტერის ოპერაციული სისტემა და ანტივირუსული პროგრამა. გამორთეთ ფაილებისა და პრინტერის გაზიარების ფუნქცია. კიდევ ერთხელ გადახედეთ თქვენს პაროლებს. პაროლებში შეიძლება იყოს სიმბოლოები, ციფრები, თავრული და ნუსხური ასოები. საზღვარგარეთ ყოფნისას ეცადეთ შენიღბოთ თქვენი ლეპტოპი. არ გამოიყენოთ ტრადიციული ლეპტოპის ჩანთა. გამოიყენეთ სპორტული ან სხვა ჩვეულებრივი ჩანთა, ოღონდ რომელსაც მხარზე დიაგონალურად გადაიკიდებთ. მოერიდეთ ლეპტოპის სასტუმროს ნომერში დატოვებას და ეცადეთ თქვენი ლეპტოპი სულ თან გქონდეთ. თუ ლეპტოპს ბაქში აბარებთ, გამოიყენეთ სპეციალური დასალუქი საშუალებები. ეგრეთ წოდებული Gensim Unlock. თქვენი ლეპტოპის BIOS-სა და მყარ დისკზე დააყენეთ პაროლი. დაშიფრეთ საქაღალდე, რომელიც შეიცავს მნიშვნელოვან ინფორმაციას, ან საერთოდაც მთელი მყარი დისკი, ანუ მეხსიერება. გამორთეთ Bluetooth და Wi-Fi მოწყობილობები, როდესაც არ გჭირდებათ უკაბელო კავშირი. აუცილებლად გამოიყენეთ VPN-ი საჯარო Wi-Fi სარგებლობისას. მოხმარებლების უმრავლესობა სისტემაში სამუშაოდ ადმინისტრატორის სისტემური პრივილეგიებით სარგებლობს, რაც დამატებით რისკებს უკავშირდება. გამოიყენეთ Windows-ის მხოლოდ შეზღუდული უფლებების მქონე მოხმარებელი. არ გამოიყენოთ ინტერნეტ-კაფეების სამსახურეობრივი აქტივობებისთვის. სასტუმროს ნომერში ძილის წინ აბაზანი სარგებლობამდე კარი ჩაკეტეთ ჩვეულებრივი საკეტით და ჯაჭვით ან სხვა მექანიკური საშუალებებით ერთდროულად. არ დატოვოთ არაფერი სასტუმროს ნომერში, რაც თქვენთვის ღირებულია. ზედმეტად არ ენდოთ სასტუმროს უსაფრთხოებას. მნიშვნელოვანი დოკუმენტების დატოვება სასტუმროს ნომერში, თუნდაც ჩაკეტილ სეიფში, პირდაპირ მოსაწვევია მათი ასლების გასაკეთებლად უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების, რომლებსაც როგორც წესი სრული დაშვება აქვს სასტუმროს სეიფებზე. ბევრი მოგზაური განიცდის ეგრეთ წოდებული დისნეილენდის ეფექტს. ექსევიან ისე თითქოს რეალური სამყაროს ყველა საფრთხე უკან დატოვეს. ეს კი სრულიად მცდარი განცდაა. მოგზაურობა კომპიუტერით ან მობილური მოწყობილობებით უსაფრთხოების დამატებითი რისკია. შეეცადეთ არ წაიღოთ ისინი თან. ლეპტოპები ან და სხვა მობილური მოწყობილობები პირდაპირ სამიზნეა ნებისმიერი ტიპის ბოროტმოქმედისთვის, რადგან ისინი პატარა ზომის არის და ადვილია მათი მოპარვა, გატაცება ან კოპირება. გამგზავრებამდე მოემზადეთ და გაითვალისწინეთ მოცემული რეკომენდაციები, რითაც აირიდებთ არასასურველ ფინანსურ, სამსახურებრივ და სხვა უამრავ პრობლემას. რომ აღარაფერი თქვათ სხვა საფრთხეებზე, არსებობს ერთი შანსი 10-დან, რომ თქვენს ლეპტოპს მოიპარავენ. ასეთი შემთხვევების 97%-ში მათი დაბრუნება ვერ ხერხდება. ამ მარტივი რჩევების გათვალისწინებით, თქვენ საგრძნობლად შეამცირებთ თქვენი უსაფრთხოების რისკებს. სასიამოვნო და უსაფრთხო მოგზაურობას გისურვებთ.